ქუთაისმა საერთაშორისო მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალს უმასპინძლა. Ფესტივალი წელს მეორედ გაიმართა. მის ფარგლებში მოეწყო ფილმების რეტროსპექტიული ჩვენებები და ჩატარდა მასტერკლასები. ასევე გამოავლინეს გამარჯვებულები სხვადასხვა ნომინაციაში. საზოგადოებრივმა მაუწყებელმა გამარჯვებული პროექტებისთვის ფულადი ჯილდო 5000 ლარი დააწესა, რომელიც ორი საუკეთესო სცენარის ავტორმა გრიგოლ ჯანაშიამ და თინა ლაღიძემ აიღეს. გამარჯვებულებს ფულადი ჯილდო პირველი არხის გენერალურმა დირექტორმა თინათინ ბერზენიშვილმა გადასცა. Გარდა ამისა, ფესტივალზე საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ დაფინანსებული და წარმოებული ფილმები იყო წარმოდგენილი. ახალგაზრდა ფესტივალია, მაგრამ ძალიან მიხარია, რომ პროგრესირებს, ძალიან ბევრ სტუმარს მასპინძლობდა, განსაკუთრებით ქუთაისში ყოფნა. დღეს ვამბობდი, რამდენად სიმბოლურია ქართული კინოსთვის ქუთაისში ამ ფესტივალის არსებობას. განსაკუთრებით მოკლემეტრაჟიანი ფილმები, როდესაც ეს არის ერთგვარი სადებიუტო ნამუშევარი ავტორისთვის, სადაც მისი ცხოვრება უნდა აბსოლუტურად სხვანაირად განვითარდეს. სწორედ აქ პირველი არხი არის რეჟისორების, პროდიუსერების, ყველა ამ ინდუსტრიაში დასაქმებული ადამიანების გვერდზე. გარდა ფინანსური კონტრიბუციისა, ჩვენ აი მორალურადაც მაქსიმალურად ვეხმარებით ამ ინდუსტრიას, რადგან ჩვენი გადაწყვეტილებაა და ძალიან დიდი სურვილია, რომ პირველი არხის იყოს იქ, სადაც არის ქართული კინო. მოკლემეტრაჟიანი ფილმი სატელევიზიო ფორმატია, ძალიან უხდება ტელევიზიას და რაც უფრო დიდი იქნება საზოგადოებრივი მოწყობის ჩართულობა წარმოების ეტაპზეც და აი ესეთი წახალისების ეტაპზე, მით უფრო უკეთესი თავად ინდუსტრიისთვის და ჩვენ ვიცით რა მხელა ტრადიცია აქვს ქართულ კინოს, სწორედ მოკლემეტრაჟიანი ფილმებში და ამიტომ ეს ორმაგად მნიშვნელოვანია. ეს არის ხელოვნების, შემომქმედნის, საოცარი პიროვნებების ინკუბატორი, შეიძლება ასე ვთქვათ, რომელიც კვებავს მთელ საქართველოს და მერე მსოფლიოს თავისი ნიჭით და აი ასეთი ფესტივალის აქ გახსნა და დაარსება, მე მგონი უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ქუთაისმა ამ დღეების განმავლობაში მრავალ ახალმოკლემეტრაჟიან ფილმის უმასპინძლა და ძალიან ბევრი სტუმარი გახდა. ჩვენ ქალაქში ამ დღეების განმავლობაში დარწმუნებული ვარ, რომ თითოეულმაც ისიამოვნა ამ ფესტივალით.